ამიტომაც შევიკრები ჩვენ აქ გამსგაუსი სპეცოპერაცია, თუ მსგაუსი ექმნება ყოველად მიუღებელია. ადამიანი ესე შეხვიდა და ესე გაწირო, ეს დიტახშფოთებას იწევს ძალიან პანის ხეულის მოსახლეობაში. ან დაკავების ფორმას აბა. კი, რა თქმა უნდა, და თავიდანვე ვთქვი, რომ ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით სახელმწიფო კანონის აღსრულებას და ეს ფაქტია, ამას ყოველთვის ვამობთ კიდევაც. ანუ ის რაც მოხდა, ეს იყო, ვფიქრობ, ამ ბოლო წლების განმავლობაში წინ გადადგმული პოზიტივი ნაბიჯების შემდეგ უარყოფითი მხარე ჩვენი თეობისთვის. რა გეგმები გაქვთ თქვენ ბატონობისა? როგორ აპირებთ ამის გაპროტესტებას? აი ჩვენ დღეს მოსული ხალხი, ეს არის თვითონ პროტესტი იმისა, რაც ხდება, ეს ხალხის სიმრავლეს მიანიშნებს. და მომავალშიც ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საქმე იქნება გამოძიებული ობიექტურად და ამნაშავი აუცილებლად იქნება დასჯილი. სპეცრაზმა საგამოძიებო უწყების წარმომადგენელს გულისხმობთ? ვინც განახორციელა კონკრეტული გასროლა ამ ახალგაზრდის მიმართ. ამას გულისხმობთ ჩვენ. ეს აუცილებლად უნდა იყოს გამოძიებული და საზოგადოებაში ამასთან დაკავშირებით არანაირი კითხვები არ უნდა დარჩეს, მით უმეტეს ბანკის ხეობაში. და კიდე ერთი რაღაცის თქმა მინდა. დღეს რა თქმა უნდა ხეობასთან მიმართებაში უკვე ბანკისი გახდა, უბრალოდ ასოცირდება, უკვე ბანკისელობა ასოცირდება ტერორიზმთან და დანაშაულთან. ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად დღეს უსმენთ, ჩვენ ექსპერტებს უსმენთ, სირცხვილია, უბრალოდ სირცხვილი, რომ ექსპერტები, რომლებიც გამოდიან და რაღაც სისულელეებს ლაპარაკობენ ექსპერტების დონეზეც, რომ ბანკისი გახდა მაგთვის და ბანკისელობა გახდა დღეს ტერორიზმთან და დანაშაულთან ასოცირებული მხარე, ეს არის ყოველად მიუღებელი. და ჟურნალისტების, თქვენის ალბათ გარკვეულწილად, თქვენი მხრიდანაც არის ის გარკვეულწილად პასუხისმგებლობა, რომ დღეს ეს იარლიყი, რომელიც არის აკედებული ჩვენი მოსახლეობაზე, ეს ექსპერტების დონეზეც, ჟურნალისტების დონეზეც, ეს დღეს ჩვენ გვაქვს და ამაზეც ალბათ დღეს ამ თემერლან პანკი მაჩალიკაშვილთან დაკავშირებით ალბათ ყველა უნდა გრძნობდეს ამ პასუხისმგებლობას და ამას უნდა ინაწილებდეს თითოეული ჟურნალისტი იქნება, რომელიც უარყოფითად აქამდე დღემდე მოიყვანა, ამას ყიროდით და ამას ვიზახდით. ნუ აკეთებთ ამას. მასმედია ნუ აშუქებს ესე ცალმხრივად რაღაცებს. არასოდეს არ მოსულან, არ დაინტერესებულან ჩვენი აზრით. რაღაცა ხდება, მაშინ ყველა მხრიდან კამერები მოდის და ანუ ამ ბრალდებას თვითონ ეჭქვეშ.